ეროვნული ვალუტა 7 თეთრით გამყარდა. დღეს 1 დოლარის ოფიციალური ფასი 2 ლარი და 25 თეთრია. განსხვავებულია დოლარის ფასი კომერციულ ბანკებში. აქ უცხოური ვალუტის ღირებულება 2 ლარსა და 30-31 შორის მერყეობს. აღსანიშნავია, რომ გუშინ ეროვნულმა ბანკმა 1 დოლარის ფასი 2 ლარით და 32 თეთრით განსაზღვრა. თუმცა კომერციულ ბანკებში და ვალუტის გადამცვლელ ჯიხურებში კურსი გაცილებით დაბალი იყო. აქ 1 დოლარის შეძენა 2 ლარად და 20-23 თეთრად იყო შესაძლებელი. რატომ ყიდდნენ დოლარს ოფიციალური კურსისაგან განსხვავებით 10-12 თეთრით ნაკლებად. ვალუტის გადამცვლელ ჯიხურებში აცხადებენ, რომ ეს კომერციულ ბანკებს უკავშირდება. სწორედ კომერციული ბანკების манипуляციის ნიშნებს ხედავენ ვალუტის გადამცველები ლარის კურსის საგრძნობლად აწევაში. შესყიდვა 2.26 არის, 2.27 გაყიდვა არის. გუშინ მაგალითად დაბალი იყო, ერთ გარკვეულ მომენტში დილით დაბალი იყო, 2.22 იყო შესყიდვა, 2.23 იყო გაყიდვა. ბანკებმა ვალუტის შესყიდვა განახორციელეს უფრო დაბალ ფასებში და ჩვენც ფაქტობრივად მივყვებით აი მათ როგორც ბანკები მოქმედებენ, ჩვენც მათზე ვღებულობთ ორიენტაციას. манипуляციის ნიშნები აქვს ამას ყველაფერს ბანკების მხრიდან. ეროვნული კურსი გაჩერებული იყო, კი ბატონო, ბანკიდან როგორც ჩანს იყო დოლარის მოთხოვნა ნაკლები და დაწია კურსი. ჩვენ შესაბამისად დავწეთ ეროვნულ კურსს ჩვენ არ ვუყურებთ, იმიტომ რომ ეროვნულ ბანკში ჩვენ დოლარის ყიდვა გაყიდვა არ გვაქვს. ეს არის მხოლოდ გადარიცხვები და როცა ჩვენ დოლარს ვყიდულობთ და ვყიდით, ეს ხდება მხოლოდ ბანკებში.